ეს არის სოფელ ბედიანის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ეკლესია, რომელიც მეცნიერებმა 19 საუკუნით დაათარიღეს, თუმცა მას შემდეგ ძლიერ დაზიანებული ტაძარი არაერთხელ გადაკეთებულა. მიმდებარე ტერიტორიაზე დასახლებული პუნქტი არის ახალი გაშენებული და ამ სოფლის გაშენება დაიწყო ხრამ ჰესის მშენებლობის დაწყების შემდეგ. თავდაპირველად მას ეწოდებოდა ხრამ ჰესი 2 და ხოლო სახელწოდება ბედიანი ცოტა მოგვიანებით შეიძინა. ხოლო ამ ადგილას მდებარე ეს სამნავიანი ბაზილიკა ისტორიულ წყაროებში მოხსენიებულია როგორც მონასტერი და თავდაპირველად ის ამ ადგილას მდებარე ვარდის ჭალაში მდებარეობდა. ამ ადგილს ადრე ერქვა ვარდის უბანი და ეს რაღაც პერიოდში დაერქვა ბედიანი და კიდე არის ერთი ესეთი ინფორმაცია, რომ ბედის მონასტრიდან ჩამოსულმა მამებმა აღადგინეს აქ. თუმცა ეს არის ესეთი ვერსია. ბედიდან, აფხაზეთიდან ჩამოსულებმა აღადგინეს და გავს ხოთაშორის ეს რაღაცნაირად ეს ტაძარი იმ ტაძარს. სტილისტურად ბედიანის მონასტერის სამნავიანი ბაზილიკაა, შუა გამორჩეული შედარებით მაღალი და დანარჩენ ორთან განიერი ნავით. სამხრეთით და ჩრდილოეთით არსებული ნავები დამოუკიდებელია. ტაძრის საერთო შიდა სივრცე ერთმანეთს მხოლოდ კარებით უკავშირდება. ეკლესიას შესასვლელი მხოლოდ სამხრეთის მხრიდან აქვს. ცენტრალური ნავი აფსიდიანია, ხოლო დანარჩენი ორი უაფსიდო. დასავლეთის მხრიდან არ აქვს ტრადიციული ნავებში გასასვლელი დერეფანი. ცენტრალური ნავის გადახურვა ორფერდაა, ხოლო გვერდითი ნავების ერთფერდა. თავდაპირველად ქვის ლორფინით იყო გადახურული ტაძარი. მოგვიანებით რესტავრაციის შემდეგ თუნუქით გადაიხურა. ეკლესია ნაგებია ალგეთის თლილი ქვით. მას შემდეგ, რაც ექვთიმე თაყაიშვილმა ეს ადგილი მოინახულა, აქ კარიბჭეს ბალავარის წარწერიანი ქვა აღმოუჩენია. ამ ბალავარის ქვაზე დატანილია წარწერა, რომელიც სავარაუდოდ არის ბერძნული და მისი შინაარსის დადგენა ვერ მოხერხდა. რაც შეეხება ინტერიერს, იგი სავარაუდოდ მთლიანად შელესილი იქნებოდა. მხატვრობის კვალი არ ჩანს. კამარები ყველგან აგურისაა, თუმცა სახრდენი თაღები და ბოძები ტრადიციულად ქვისაა. რაც შეეხება ეკლესიის აგების თარიღს, ერთი შეხედვით იგი შეიძლება დათარიღდეს მე-14-15 საუკუნეებით. საერთოდ მე-9 საუკუნიდან არსებობდა. მე-12 საუკუნეში მოხდა შემოსევების დროს დანგრევა. მე-14 საუკუნიდან მოხდა აღდგენა მხოლოდ ტაძრის. ჩვენ დაგვხვდა სრულიად ნანგრევები. ტაძარიც იყო საშინელ მდგომარეობაში, იმიტომ რომ სახურავზე დიდი ხეები იყო ფაქტიურად ამოსული და ირგვლივ შემოვლა შეუძლებელი იყო. ესე იგი, როცა დაიწყეს გათხრები, მიწაში აღმოჩნდა მთლიანად მთელი საძირკვლები ყველაფრის. სად იყო გალავანი, სად იყო რომელი შენობა, აქ იყო ალბათ სატრაპეზო იმ დროისაც და ჩვენც აღვადგინეთ როგორც სატრაპეზო ეხლაც. აი ეს შემოსასვლელი იყო ასეთივე ვიწრო, როგორიც არის, არა დიდი რომ მანქანა შემოვიდეს, მაგრამ საძირკველი არის ზუსტად ისეთი აღდგა, როგორიც იყო. რამდენიმე ათეული წლის წინ უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევით აქ ბედიანის ღვთისმშობლის შობის სახელობის დედათა მონასტერი დაარსდა. ეს არის მკაცრად ორგანიზებული სულიერი სავანე, სადაც ქართული სამონასტრო ცხოვრების მრავალსაუკუნოვანი ტრადიციები გრძელდება. მონასტრული ცხოვრების აღორძინება მხოლოდ ორმა მონაზონმა დაიწყო და შემდეგ გამრავლდა კრებულის წევრთა რაოდენობა. ბედიანში დედათა მონასტერი უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 1997 წელს დაარსდა და მაშინ მონასტრული ცხოვრება აქ ორმა მონაზონმა დაიწყო. მათ საკმაოდ რთული ვითარება დახვდათ აქ. მიწით იყო დაფარული მთელი ტერიტორია, საკმაოდ დაზიანებული იყო ტაძარი, მისი გალავანი იყო ჩამოქცეული, წვიმა ჩადიოდა, მჭერზე ამოსული იყო ხეები და შესაბამისად ძლიერ მუშაობას საჭიროებდა მიმდებარე ტერიტორიის და ტაძრის მოსაწესრიგებლად.
დროთა განმავლობაში აქ მონაზონთა რაოდენობა გაიზარდა, მოაწესრიგეს ეს ტერიტორიები და დღეს უკვე ტაძარი მათი ღვაწლით არის აღდგენილი და შეკეთებული და დედებს უკვე ამ ტაძრის პირვანდელი გადახურვის ქვები აქვთ შენახული. Ак არის ისა ფსიქიატრული საავადმყოფო იცით ალბათ ხო და იმ საავადმყოფოს მთავარი ექიმი იყო ვახტანგ გოგინავა და ესე იგი მან მიაქცია ყურადღება ამას და რაღაცნაირად ეტყობა საღვთისგან იყო და პატრიარქთან მივიდა და თხოვა რომ აქ აღდგენილიყო ეს და მონასტერი დაარსებულიყო. Ну, патриархმა ძალიან ესე იგი ყურად იყო ეგ ყველაფერი და თან ეცით რა იყო ჩვენ მაშინ ვიყავით მარტყოფში, მარტყოფის მონასტერში. Деда Мариями იღუმენი არის ფერისოლების თუ იცით. Мохта ესეთი რაღაც რომ деда Мариямმა მოხდა რომ ამ საავადმყოფოში ჩამოეყვანა პაციენტი деда Мариямს და ესე იგი ვახტანგ გოგინავას რადგან ეს თავიდანვე ქონდა ესე ნაფიქრი რომ იქნება აქ მონასტერი დაარსდეს деда Мариямს უთხრა რომ ენახა ეს ტაძარი. Ак раз ხდებოდა და деда Мариямმა თქვა შემდეგ ყვებოდა ესე იგი მე ეს ტაძარი რომ ნახეო აი ვერაფრით ვეღარ შევძელი დამეტოვებინაო და დამევიწყებინაო და ესე იგი მერე პატრიარქთან მოხდა ამაზე საუბარი და პატრიარქმა აკურთხა რომ თუ შეძლებდნენ ვინმე აქ ჩამოსულიყო და ნუ დაეწყოთ მაინც და деда Мариямის კურთხევით პატრიარქის კურთხევით რასაკვირველია ორი ადამიანი მონაზონი ანტონინა და ერთი მორჩილი ჩამოვიდნენ აქ ნუ ეცადათ რა შეიძლება და გაკეთებული და მთელი ესე იგი წელიწად ნახევარი ფაქტიურად იყვნენ აქ რაღაცას თავისებურად აკეთებდნენ ისე შემოდიოდნენ წმინდავდნენ რაღაცას ცდილობდნენ რაღაც გაეკეთებიათ და ყოველი დღე მონასტერში ცისკრის ლოცვით იწყება. ცისკრის ლოცვების შემდეგ დედებს კელიის კანონები აქვთ შესასრულებელი. ამ დროს სენაკებში ფსკვნილისა და იესოს ლოცვებს, ღვთისმშობლისა და იესო ტკბილის დაუჯდომელს, ძველახტკმას, სახარებას, სამოციქულოს ან მფარველი წმინდანის პარაკლის კითხულობენ. თუ მე იცოდეს რა ნიშნავს მონაზნობა, როგორი ცხოვრება, ესე იგი შეიძლება წინასწარ ესეთი უარი თქვას ამაზე რომ წავიდეს მაგრამ ბოლოს ვინც გებულობს და არის ეგ იმდენად დიდია და იმდენად შეუძლებელია რომ არ იყო მონაზონი თუ კი ეს ღვთისგან არის მოწოდებული და თუ კი შენზე მოვიდა დრო რომ ეს გააკეთო ლოცვა არის ყველაფერი ლოცვით შეგიძლია უფალთან ისაუბრო, უფალთან იყო. Და საერთოდ ეს არის ადამიანის თავი, რაც არის ადამიანისთვისაც გააჩინა რომ ერთ ადამიანს ეს არის ერთთან ურთიერთობა. მონასტერში მოღვაწე მონაზვნები განსაზღვრული ტიპიკონის მიხედვით ცხოვრობენ და საკმაოდ ბევრს შრომობენ. ტიპიკონი განსაზღვრავს მონასტრის მონაზონთა უფლებამოვალეობებს, მათ შორის გონებრივ და ფიზიკურ შრომას მორჩილების სხვადასხვა უბანზე. მონასტრის კრებულის თითოეულ წევრს მორჩილებას უნიშნავს წინამძღვარი მათი ძალისა და უნარის გათვალისწინებით. ტრადიციული ქართული სუფრა, რომელიც ყოველთვის იყო ესეთი, აი ძალიან დიდი დღესასწაულების დროს იშლებოდა მეფეებისთვის ლურჯის სუფრა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დაყოფილიყო ლურჯის სუფრა კაშკაშა. ეს არის ცის ფერი და ნახეთ ახლა როგორი ის იმაში გვით განაწილებული არის. ეს არის ცა და ვაშკარული ფაქტურად. და მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ჩვენ ეს გავაკეთეთ მოკარგით. მონასტრის წევრები ლოცვასთან ერთად სხვადასხვა მორჩილებას აღასრულებენ ტაძარში, სატრაპეზოში. მათი საქმიანობა ხელსაქმეს ქარგვას, კერვასა და ქსოვას, ასევე სამონასტრო ბაღების მოვლა პატრონობასაც მოიცავს. ბედიანის ღვთისმშობლის შობის სახელობის დედათა მონასტერში ლოცვა და შრომა ერთმანეთშია შესავებული. ქარგავთ გადამოხსნებს ხმებს, რაც მთავარია, ქარგავთ ხელბანისტილების პატრიარქისთვის და მეუფეებისათვის. სამებისთვის ჩვენ მოვქარგეთ აი ეს გადამოხსნა. მე აღმოჩნდა რომ ძალიან დიდი იყო და ეს გადამოხსნა პატარა იყო და
ჩვენ მიაბძანეთ პატრიარქთან ის გადამოხსნა, უთხარით რომ იყოს ამებისთვის, მაგრამ პატარა არის თქო და ნარაუშავს, აქ მარტო ერთი ტაძარი არ არისო და ეს იყოს ხარებისთვისო და ხარები მეორე სართულზე, ქვემო მეორე სართულზე ხო არის ხარები, ეს გადამოხსნა არის ახლა იქ და შემდეგ გვაკურთხა რომ მოკარგეთ ახლა დიდი რომ ხო და ეს არის ეს დიდი რომელიც მოკარგეთ ეს არის შემდეგ პერიოდის ოღონდ ამას ხელმძღვანელობდა დედანინო ქრისტიანობაში იყო დედანინო და ოღონდ ჩვენც ვიღებდით მონაწილეობას თითქმის ნახევარი აქედან ჩვენ გამოგეთეთ და კიდევ 18 ადამიანი გადავდა სამების გადამოხსნას ხასურული ორნამენტები ტექსტში კარგავთ და ცდილობთ რომ იყოს ქართული ორნამენტები. ყოველთვის ცდილობთ რომ ქართული იყოს და ფერებიც არის არაბი, იმიტომ შევლებდი თუ უბრალოდ მოახერხებდეს იმ ფერს როგორსაც ადრე აკეთებდნენ და ძალიან გვინდა დავიცვათ ეს რომ ის იყოს ქართული ეს ყოველთვის ყოველნაირად. და მოკლედ ეს სხვადასხვა მეორე ორნამენტები ამზე ძველი სამოსელი იყო ხელსურული სამოსელი. აი იქიდან ამიღებ ორნამენტები და ნამდვილად ვერდა მიუახლო ზუსტად იმ ფერებს როგორც იყოს ვისაც ერთხელ მაინც მოულოცავს ბედიანის ღვთისმშობლის შობის სახელობის დედათა მონასტერი, მას კიდევ მრავალჯერ უჩნდება სურვილი მიეახლოს და თაყვანისცეს ამ მადლმოსილ სავანეს. მონასტრის კარიბჭის იქით უკვე სხვა სამყაროში გრძნობ თავს, სულსა და გულში სიმშვიდე ისადგურებს. როგორც კი მონასტრის კარიბჭეს შეაღებთ, მაშინვე თვალში მოგხვდებათ ლამაზად მოწყობილი კარმიდამო. ამ გარემოს შექმნაში მონასტრის წევრების დიდი შრომა იგრძნობა. აქ მოღვაწე მონაზონთა სულიერი და ფიზიკური მზრუნველობა ყველაფერზე აისახება.